Konnichiwa! Arigatou gozaimasu. მოგესალმებით. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო იაპონიის შესახებ. რა თქმა უნდა, მივიღებ კრიტიკას, ასევე კომპლიმენტებსაც. იაპონიის დათვალიერებას დავიწყებთ ქალაქ ტოკიოდან, სადაც 51 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. გადავკვეთავთ ქუჩას, სადაც დღის განმავლობაში 2.400.000 ადამიანი გადადის. ტოკიოდან გავემართებით შინკანსეს მატარებლით ძველი იაპონიის მოსანახულებლად კიოტოში. ასევე როგორ შეიძლება გამოგვჩეს ნეონური ქალაქი ოსაკა. ხო, ოსაკაში არ მხოლოდ ნეონური რეკლამები და განათებები, ასევე ერთ-ერთი უდიდესი გასართობი პარკი Universal Studio. გაითვალისწინეთ საქართველოს მოქალაქეებს, ესაჭიროებათ ვიზის მიღება იაპონიაში სამოგზაუროდ. ვიზის მიღება შეგიძლიათ თბილისში, რაც არის უფასო. საკმაოდ იოლია. ამისათვის საჭირო მიწეროთ საკონსულოს, რათა მიიღოთ საჭირო დოკუმენტების სია. სხვა დეტალურ ინფორმაციას კი შემდეგ კომენტარში დაგიტოვებთ. იაპონიაში ჩავფრინდით მალაიზიიდან, ქალაქ კუალა-ლუმპურიდან. გაითვალისწინეთ, იაპონიაში ჩამოფრენამდე აუცილებელია 3 დღით ადრე მიიღოთ QR კოდი, რომელიც უნდა აჩვენოთ სასაზღვრო კვეთის დროს. ლინკს აღწერაში დავტოვებთ. მოკლედ თვითფრინავში არ გაგვიმართლა, მაგრამ ერთი რაშიც გაგვიმართლა, გადავრჩით, რომ აი აქ არ მოგვიწია ჩთომა. რატო არ გაგვიმართლა? იმიტომ რომ თვითფრინავი არის პატარა. ასევე არ არის მონიტორები, ტელევიზორი, რამის რო უყურო, იმიტომ რომ 7 საათამდე, დაახლოებით 7 საათი უნდა ვიფრინოთ და არ ვიცი როგორ გავძლებთ. შვიდსაათიანი ფრენის შემდეგ ძალიან სასიამოვნო იყო ამის დანახვა. ხოლო სხვათა შორის QR კოდები, რომელიც თავიდან გაჩვენეთ, აუცილებელია სასაზღვრო კონტროლის დროს წარადგინოთ. ასე გამოიყურება იაპონური ფული. ჩვენ გადავწყვიტეთ მალაიზიის აეროპორტიდან ნარიტას აეროპორტში ჩავფრინილიყავით. ქალაქიდან ცოტა შორს არის, მაგრამ საერთო ჯამში ბიუჯეტურია. სამწუხაროდ აქ მეტრო არ ემსახურება, ამიტომაც ქალაქში მისასვლელად საზოგადოებრივ ტრანსპორტში შეგიძლიათ აერჩიოთ როგორც ავტობუსი, ასევე მატარებელი. ჩვენ დავწყვიტეთ ავტობუსით წავსულიყავით. ბილეთები, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ აეროპორტშივე შეიძინოთ. მცირედი შესვენების შემდეგ გადავწყვიტეთ ტოკიოს ქუჩებში გაგვესერინა. შვიდია, იმდენად სიმშვიდეა, რომ ხმამაღლა ლაპარაკი მერიდება რა და ლაპარაკობ ჩუმად. ძალიან სისუფთავეა რა. და ქუჩებიც ძალიან ლამაზია. შუა გზაზე რო დავდივარ, არაფერი ხო? როგორი სიმშვიდეა და ამას უსმენენ. ვერ ვიტყოდი, რომ გარეუბანია რა, ცენტრალური გზა არის და საერთოდ მანქანები. ძალიან იშვიათად. თან 8 ნახევარია, გვიანიც არ არის. ხო, გადავწყვიტეთ, რომ აქ გვეჭამა. სხვა ვერაფერი ვერ ვნახე, ხა უცებ. ასე რომ მივალე ხა და დავაგემოვნებ აქაურ საჭმელს. მოკლედ შემოვედით და იმ ხელახმაზე დაიყვირა ამან სტუმრები მოვიდნენ, გული გამისკდა და იქიდან რესტორნიდან ხალხმა ხელი აგვიწია. სხვათა შორის ძალიან ბევრი ხალხია და მენიუ მოგვიტანეს, დავათვალიერებთ ახლა რას თავაზობთ. პირდაპირ სუშის რო ვეძებ თვალით. ой, საინტერესოა. აი, კიდევ ვიღაც მოვიდა იმ ხელახმაზე დაუყვირეს. მოკლედ გადავწყვიტეს და დღეს არ დავიტვირთავთ თავს და კიმშია, მაგრამ არც გარისკვა მინდა, იმიტომ რომ ძალიან ახლა უცხოა ჩემთვის ეს სამზარეულო და არ მინდა რომ შეერი დავჭი, ან რა ვიცი, მოწამლები და ეგეთი რაღაცები. მაგალითად, მალაიზიაში ძალიან დიდი უკმაყოფილება ჩემგან, იმიტომ რომ ფაქტიურად შეერი წამოვიდა იქ. ეკვეთას აირჩევ, ორდერს დააჭერდა, მაგიდას ვირჩევს და თვითონ იცის სად და როგორ. ამიტომაც არაფერზე არ გიწევთ არავისთან დაძახება და ასეთი რაღაცები. შეკვეთა მიღებული აქვს. თავისით უკვე იციან რაც უნდა მოიტანონ. ხო, კოზი მომიტანეს, იმიტომ რომ იცოდნენ რომ ამით ვერ შევჭამა. ეს სავათი სხვათა შორის ისე ჩქარა მოიტანეს, რომ შეკვეთიდან დაახლოებით წუთნახევარიც არ გასულა.
რასაც ველოდებოდი ის მომიტანეს, მაგრამ მინდოდა შემოვაწმებინა ჩემი შეკვეთა, რა მქონდა შეკვეთილი. ზუსტად ეს იყო თუ არა და აღმოვაჩინე, რომ აქ აი ეს ანცოდია რა. ორ ადამიანზე თანხის დამატება. ნუ იდეაში თანხის დამატება კი რა, გადავიხადეთ, რომ აქ დამჯდარიყავით. გადახდის დრო რომ მოვიდა, დავაჭირეთ გადახდას, ანუ უნდა მოსულიყო მიმტანი. გითხრა უკან მოგძანდითო, გადახდა უნდა ფული მიმეცა და მოუტრელდი მაგიდაზე საერთოდ აღარაფერი აღარ იყო. ანუ ისე სწრაფად მუშაობენ, რომ თვალის დახამხამება და უკვე ყველაფერი გაკეთებული აქვს. ძალიან მაგარია. და აი ჩვენც ვახშმის შემდეგ გავაგზავნეთ ქუჩებში სიარული, რამაც ძალიან მომხიბლა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეკლამაა გამოფენილი. სხვათა შორის ის ცნობილი ფისო აქ არის, რომელიც ალბათ ნანახი გექნებათ Instagram-ი, TikTok-ი და სხვა სოციალურ ქსელებში და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ლამაზია აქაურობა. ძალიან ბევრი GT არის და აი ძალიან ბევრი. წარმოდგენაც არ მინდა, აი აქ რომ მანქანით გინდა გამოსვლა და აი ამდენ ხალხს რო ელოდები რომ გაიარო, კაი რა. ანუ ყველაფერი ანათებს, მოკლედ ნეონის ქალაქია. აი ამ ადგილებზე იძახიან, რომ ძალიან ბევრი ფულს ტოვებსო ხალხიო, აი ძალიან ბევრი ფულს შედიან და ამ რაღაც თამაშებს თამაშობენ. შეგიძლიათ გადაღება არ შეიძლება, ამიტომაც ვფიქრობ შესვლას აზრი არ. აუ ძალიან ბევრი ხალხია, ძალიან. აი იცით როგორ შეგიძლია, მაგრამ თითქოს თბილისში რამე დღესასწაული რომ არის ხოლმე, აი ეგეთი შეგიძლია, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანია გარე. ეს გოგო მეგონა თორმე ბიჭი ყოფილა. ვთქვი რომ ყველგან სისუფთავე ამეთქი. ნაგავი თითქმის ყველგან ყრია, ამიტომაც იმას რასაც ვამბობდი, რომ ძალიან სუფთა ქალაქია თქო. შემიძლია ვთქვა, რომ თლად სწორი ინფორმაციაც არ იყო. ეს გოგონები პროსტიტუცია არ გეგონოთ. ისინი ტოკიოსა და ოსაკას ღამის ქუჩების ნაწილია. ერთგვარი კულტურაც კი შეიძლება ვუწოდოთ მათ. მათ შეუძლიათ გაგიწიონ კომპანიონობა იმოხშმოთ თქვენთან ერთად, ან სრულიადაც დალიონ. უბრალოდ მოგისმინონ და რთული დღის შემდეგ თქვენთან ერთად გაიზიარონ თქვენი აზრები. იაპონელებს ძალიან უყვართ მუშაობა. მიუხედავად იმისა, რომ პარასკევს ოფიციალურად შესაძლებელია სახლში ადრე წასვლა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ისინი მაინც რჩებიან გვიანობამდე და ცდილობენ მიიყვანონ მათი საქმე ბოლომდე. იაპონელები ძალიან ცოტა შეებულებას იღებენ წლის ჭრილში. სწორედ ამიტომაც იაპონიაში წარმოიშვა სიტყვა კაროში, რაც გადაღლილობასა და სტრესის გამო სამუშაო ადგილზე გარდაცვალებას ნიშნავს. მოკლედ ჩაბათია და ძალიან ბევრი ხალხია გარეთ. თან ამავდროულად ძალიან ბევრი ნასვამია რა. მაგრამ ნასვამები საყვარლები არიან, არავის არ აწუხებენ საერთოდ და აი მისთვის არიან. აქვე გზად ფისო შემოხვდა და გამახსენდა, რომ იაპონიაში უპატრონო ცხოველები საერთოდ არ დადიან. ხო, ესეც ვიღაცის არის. სასტუმროში დაბრუნებამდე გზად შევიარე მარკეტში, მაგრამ აქედან ვეგეტყვით ვერაფერი ვერ გავიგე, იმიტომ რომ პროდუქტი ძირითადად იაპონურად დაწერია და ინგლისური ასოს ნახვაც კი არ არის შესაძლებელი, ამიტომაც თუ რაიმე ნაცნობს არ ნახულობთ, რა ვიცი, მაინც ესე კარისკოს არ გირჩევთ. ან სადმე ChatGPT-ის დახმარებით თუ იყიდეთ. სხვათა შორის პირველი დღის დასასრულია და მე ძალიან ყვაყოფილი ვარ იაპონიით. აბა ფორსაჟი რამდენს გაქვთ ნანახი? ტოკიო დრიფტ. აი ეს ქუჩა თუ გეცნობათ. ამოვედით მეტროში, მივამართებით კურასუშისკენ. სხვათა შორის ძალიან ცნობილი ადგილია, ძალიან აქებენ და მეც მინდა გავსინჯო და ვნახო არის თუ არა ისეთი როგორი რეკლამაც უკეთდება მათ. აქვე მეტროთი მგზავრობთ და მეტროს შესახებაც 1-2 სიტყვას დაგიტოვებთ. იაპონიის მეტრო ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული მეტროა მსოფლიოში. დღეს დაახლოებით 7-დან 9 მილიონი ადამიანი მოგზაურობს. შეადგენს 13 ხაზს. მატარებელი იმდენად ზუსტია, რომ წუთითაც არ აგვიანებს არასდროს. ალბათ ყველას გექნებათ ის კადრები ნანახი, როდესაც ხალხს მატარებელში ტენიან. ეს არის პროფესია, რომლის სახელია ოშია.
სხვათა შორის მე ამ კადრებს ვერ შევესწარი, მაგრამ ვიცი რომ ეს ესეა, პიკის საათებში იაპონია ძალიან გადატვირთულია, შესაბამისად ეს პროფესია არის იმისთვის, რომ ადამიანებს გაუვიოლდეთ მატარებელში შესვლა, მაგრამ უხეშად რომ თქვათ ხალხს ტენიან. ზოგიერთ სადგურს პირდაპირ გადაყავს ქალაქგარეთ მიმავალ მატარებელთან, რაც ძალიან აიოლებს მგზავრობას. მაგალითად, ჩვენ, როდესაც მატარებლით გვინდოდა ტოკიოდან ოსაკას მიმართულებით წასვლა, საერთოდ არ გავსულვართ სადგურიდან, მატარებლიდან გამოვედით, შემდეგ მატარებელს დაველოდოთ და პირდაპირ წავედით. ყველა სადგურის არის როგორც იაპონური, ასევე ინგლისური ენოვანი წარწერები, რაც ტურისტებისთვის აიოლებს გადაადგილებას, მაგრამ მაინც იაპონური მეტრო სულ სხვა სამყაროა. აი, ჩვენი მაგიდაც აქ არის. მოკლედ აი ესე მოძრაობს საჭმელი და შეგიძლია აიღო რომელიც გინდა. შემდეგ თებსებს დააგროვებ და იმ თებსების მიხედვით დაგითვლიან რა ჭამე და რამდენი. ჯერჯერობით საჩვენო საინტერესო არაფერი არ არის. დაველოდები იქნებ რამე ისეთი გამოვიდეს, რაც ძალიან დამაინტერესებს. რაღაცა ძალიან გაფრინდა ზევით. მეორე სართულია და აქ იმენა მიფრინავს. შევუკვეთე და ეხა წესით უნდა მოვიდეს. მანამდე შეგვიძლია დავათვალიერო ამას ხახი აქ მეგონი. ესე ჩემო მართლა არ არის. სკენ მაგეცებია მეგონი. რაღაც ძალიან გავს. sorry. ეს მართლა არ ვიცი რა არის. ვასაბი უკვე ავიღე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ვასაბი. მაგრამ საიქნება ცოტა სხვანაირი იყოს, ერთს მაინც დავიტოვებ აქ. აი ეს გავსინჯე და დედას ვიცავარ რა გემრიელია. ყოველ მეხუთე თებსი შეგიძლია მიიღო ერთი ცალი საჩუქრა, თორემ აი აქედან ბურთი ჩამოვარდება და რენდომად გაძლევს რა. ჩვენ უკვე 4 ცალი გამოვიყენეთ, ერთს კიდე ავიღებთ და გავიგებთ რა იქნება მე-6. აი დასრულების შემდეგ აი ესე ალაგებს კარიბატონი მოდის, როცა აქედან წახვალთ. ნახოთ ერთი რას მოგცემენ. ეს ერთი. ეს მეორე. ეს მესამე. ეს მეოთხე. ესეთი თებსის მიცემა შეიძლება? მეგონი კი, მედი არ მეჩხუბებიან. მე რამდენი იყო არ მახსოვს. აი სათამაშოს დროა. აქეთან უნდა ჩამოვაგდოს ეხლა რაღაც. ვარას გვეჩუქებს. რას გვეჩუქებს? რა გვეჩუქა არაფერი? ანუ არაფერი არ ვეთქვა, ტყუილი იყო ეს ყველაფერი. ან გამართლებაზეა იდეაში რა. კი, გამართლებაზე. ძალიან ცუდი. არ მომეწონა ეს. აი არა უშვის. იქნება ხა მაინც მოვიდეთ. ეს იყო წაგება უეჭველი. კი. ანუ 10 ცალი ჩამეთ, მაგრამ მაინც არაფერი, არ საჩუქნიან რა, წადით აქედან. ეს იყო ჩვენი გადასახადი. 37 ლარია დაახლოებით. ეს არ ვიცი რას ნიშნავს. აი, კარტით უნდა გადავიხადო, კარტა კი მობილში მაქვს. ასე რომ გადახდა და всё. ტოკიოში ფართი ძვირია. ამიტომაც მაღაზიებზე მეტი აქ აპარატებია. ისინი ყოველ ნაბიჯს და შეგიძლიათ იყიდოთ საკვები, სასმელი, წყალი თუ სათამაშოები.
სადაც აპარატი არ არის, იქ მაღაზია, მაგრამ მაღაზიებში ყოველთვის რიგია. სხვა შორის იაპონელებს ძალიან უყვართ რიგში დგომა. იმდენად იდეალური ქვეყანაა, რომ შუაგულ ქალაქში, როდესაც მშენებლობა მიმდინარეობს, დეციბელების საზომი დგას და აწერია ნორმები, რომელიც არ უნდა დაირღვეს. ის ლაირეჟიმში აღიქვამს არსებულ ობიექტზე ხმაურის დონეს. ქალაქში ადგილის უკმარისობის გამო სართულობრივ პარკინგებსაც კი შეხვდებით. ახლა გინზაში ვიმყოფებით, სადაც 1 კვადრატული მეტრის ფასი, რაოდენ დაუჯერებელიც არ უნდა იყოს, $400,000-დან იწყება. ახალი GT-რია, დიდი ალბათობით არა, ჰაიპერ პერფორმანსია. პირველად ხედავ ასეთ რაღაცას, სიმართლე რომ გითხრათ, სადმე რეკლამაც კი არ ვნახავს ამ მანქანას. მიუხედავად იმისა, რომ ავტომოყვარული ვარ. Hello. Oh, okay. კარს გავაგებთო 3 წუთშიო, საინტერესოა. სკოლაში მანქანები მე არ მომწონს, მაგრამ მოდი ჩავიხედეთ შეგით როგორ გამოიყურება. საჩემო არ არის. აი აქ დღეს საინტერესო მაგასაც გაჩვენებთ. მაგრამ მინდა რომ ამ მანქანას დავველოდო. Batmobiles არ გავს. ჩავიხეთ აბა შეგინთ როგორ გამოიყურება. დაჟე 4 ადგილიანია. ეს ახალი ზეთი მე პირადად საერთოდ არ მომწონს. გარე ვიზუალი ყოველ შემთხვევაში. ზეტია თუ? ზეტია. გავამაზია. 最大の頃はまだもうちょっと手が届くぐらい。აჰა. გთხოვთ უნდა აჭერთო. ყოველ შემთხვევაში დაგუქვა არ შეიძლება. კაი რამეა. წერენკევი ძახტი არ მომწონს მეთქი, მაგრამ შეგინდან вообще სხვა მანქანა აღმოჩნდა. სიამოვნებით გავისეირნებდი ამ ავტომობილით. ფერიც როგორი კაი აქვს. წავიღე, დავსაჩუქრდი. Thank you very much. აი, Porsche-s ცენტრშიც მოვედით. იმედია Nissan-ის პარკით რომ შევალთ, არ ეწყინებათ. და იმედია მიგვიღებენ. საიდან აქვს შესასვლელი? აი, აქედან აქვს. კაი რამეა. აი, აქ არის შესასვლელი. კაი რამეა. გარეთ წვიმს, ამიტომაც ქოლგა უნდა დავტოვოთ. ეს რა ლამაზია, ბიჭო. ეს ამათი კატალოგი, ამას უეჭველი წავიღებ აქედან. დავთვალიეროთ. Porsche-s განსაცმელი როა Porsche-s სახით. ეს რა არის ნეტა? კაია. Please ask stuff if you wish. საღამოა და ავტომოყვარლებისათვის საყვარელ ადგილას მივედით. ეს არის Liberty Walk-ი.
სამწუხაროდ აქ ვიდეოები ჰორიზონტალურად არ გადამიღია, იმიტომ რომ უფრო Instagram-ზე ვიყავ გადართული და თან იმდენად მოეწონა ქაურობა, სულ დამოვიწყდა რომ YouTube-ისთვის რაღაც ვიდეოები უნდა გადამეღო. აქ განახებთ ცოტა მოკლე ვიდეოებს, სადაც შეგიძლიათ წარმოიდგინოთ და აღიქვათ თუ რას ვათვალიერებდი. სამწუხაროდ წვიმის წვეთების გამო არაფერი არ ჩანს, მაგრამ ძალიან ლამაზია აქაურობა რა. ხო, ეს ის ადგილია ტოკიო დრიფტში რომ არის გადაღებული კროსინგი. სამწუხაროდ არ შემიძლია რომ გამოვაჩინო რა. იმიტომ რომ წვიმა და შუშას ეფარება. ამ წვიმის გამო ზევით ვერ ავდივარ სახურავზე, არა და სახურავზე ბევრად უფრო ლამაზი ხედები შეგეძლიათ დაათვალიეროთ და სურათებიც გადაიღოთ. აქ მოსახვედრად 2 კვირით ადრე უნდა შეიძინოთ ბილეთები, მაგრამ ეს ცალკე თავსატეხია, რადგან საკმაოდ პოპულარული ადგილია და ყველას უნდა აქ მოხვედრა შესაბამისად 2 კვირის მანძილზე, მაქსიმალურად უნდა ეცადოთ რომ რაღაცნაირად ბილეთი იყიდოთ. ასევე გაითვალისწინეთ, თუ დაგემთხოვოთ წვიმა, სახურავზე არ აგიშვებენ და მოგიწევთ ასე დაათვალიეროთ, როგორც მე მაგალითად შიდა ვერანდიდან. სხვათა შორის იმ შემთხვევაში თუ მოგიწიეთ წვიმა და ვერ გათვალეთ, შეგიძლიათ თანხით დაბრუნება მოითხოვოთ, ამაზე უარს არ გეტყვიან. ისიც წვიმამ გადაიღო და ჩამოვედით ქვევით. რადგან ახლოდან გვენახა ეს კადრები, აქ მართლა ძალიან ბევრი ადამიანი გადადის ქუჩაზე. სწორედ ეს ის ადგილია, სადაც ტოკიო დრიფტია გადაღებული. ავტომოყვარულისთვის იდეალური ადგილია, მით უმეტეს საღამოს 7 საათიდან 1 საათამდე. გაუჩერებლად დადიან იაპონური მანქანები. ესე გამოიყურება ოთახი. აქ რანაირად ცხოვრობა. თან რო იცოდეთ რა ხა გადავიხედეთ ამაში. გაგიცინებათ რა. უბრალოდ ეხლა ცოტა არეულობაა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გავდივართ, რო შემოვიდა ისეთ დაღლილები ვიყავით, რომ რეფერს თავეღარ ქონდა, ეგრევე დავრჩით და ძალიან პატარა არის, ძალიან რაც მოვახერხეთ. დავალაგეთ, ეხლა უკვე მივდივართ შემდეგ ლოკაციაზე. ეხლა ვართ ეგრეთ წოდებულ ვაგზალზე, საიდანაც გადიან მატარებლები, ველოდებით ჩვენს მატარებელს. როდესაც ჩქარა მოდის ეს არც ეს მეორე მხარეს ანუ აქ ნელა შემოდიან რა, ანუ აქ არ აქვს მეორე ჩქარაში. მაგრამ ის არა უშავს სიჩქარეს. დაახლოებით რა 16 ვაგონია სულ, ჩვენი არის მე-16 ეხლა სადაც ჩვენ ჩავდივართ რა. არასდროს არ აგვიანებენ, ზუსტად წამი-წამზე მოდი ყოველთვის რა და ძალიან მაინტერესებს შიგნიდან როგორი შეგრძნება იქნება, რაც ვიცი, ამბობენ რომ საერთოდ არაფერი არ იგრძნობაო, მაგრამ დაახლოებით 300 კმ/სთ გადის და მაინტერესებს მატარებელში როგორი შეგრძნება. მოვიდა 2 წუთით ადრე მოვიდა, იმიტომ რომ ზუსტად ამ დროს გადის და ზუსტად 2 წუთით შერდება და ეგრევე მიდის. მაგრამ სხვათა შორის დამავიწყდა, ეს ძალიან ძვირია. ერთი ადამიანი ტოკიოდან კიოტოში დება $140. ნუ ჯერ ქალაქში ვარ და დიდი ალბათობით ჩქარა არ წავა, მაგრამ ნახოთ აბა. ძალიან ახლოსაა სახლები, ძალიან. ჩვენ სადაც ვიყავით, იქ ძალიან ახლოს რა, არის ვაფშე პატარა რაღაც იყო.
აუვიდი რა ჩქარა წადიდი. ანუ ძალიან დიდი ადგილია, აი ძალიან. შემთხვევაში თუ დიდი ბაგაჟი გაქვთ, ну, ჩანთები აუცილებელია რომ უკან ადგილი იყიდოთ, იმიტომ რომ ფიზიკურად არსად არ არის ადგილი რომ დადოთ. ჩვენ ვიყიდეთ 2 წელი. აი ეს არის ჩვენი სიჩქარე. მაგრამ რო გითხრათ ზანეთყობა თქო, არა. არც ისე რა. არა ჩქარა მიდის კი. იაპონიას ჩემგან მინუსი მხოლოდ იმიტომ, რომ 4 საათზე აქვს ჩეკინი. ძირითადად ყველა სასტუმროში, ამიტომაც 2 საათზე მეტი არაფრის კეთება გვიწევდა. კიდევ კაი სასტუმროს გვერდზე მოლი იყო და შევედით დასათვალიერებლად. აუ, იმენა საბავშვო კაზინოში მოვედით. ბიჭო, რამდენი ბავშვები არიან და სულ მონეტები დარბიან და აი ყველა ერთთან ბავშვი რომ აი ეს მოვიგო და ეს მოვიგო. მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერს ვერ იგებს ჩემი შეხედულებით, იმიტომ რომ რაც აქა ვარ, საერთოდ არავის არაფერი არ მოუგია, უბრალოდ ფულებს ყრიან და ყრიან. ჩვეულებრივი საბავშვო კაზინოა რა. თან ძალიან ბევრი ბავშვია. მეჭა სა. ნახო. აუ, card gaming-ს ძალიან სერიოზულად უყურებენ მე მგონი. ეს რა არის ვაფშე არ ვიცი, ვინმე რა არის? ეს მეცნობა, მაგრამ არ მახსოვს რა არის, მგონი. ვიტრია. ფუატები. არა, შეულებრივი. ისეთი არაფერი. სენდი. ბავშვი აგერ. მეორე ბავშვი, პებო. აი ზღვის პროდუქტები ძალიან იაფია, აი ძალიან. ამის ფასი ვერ ხვდები, თუ არის ძალიან მაგარი ფასია რა. აი ეს დიდი ალბათობით 100 გრამის ფასი იქნება. როგორც გავიგე, მე მგონი 1 ცალის ფასია. მთელი იაპონია აი ამ სასმელებს სვავს, აი ამებს, ყველა ამით დადის გარეთ. აი ისიც დადგა 4 საათი. სხვათა შორის ტოკიოს შემდეგ აი ეს ოთახი რაღაცნაირი სამეფო ოთახს უფრო გავს რა და ძალიან მოყოფილი ვიყავი ამით, რომ შევედი რაღაცა პატარა კუკუშკას ველოდებოდი, მაგრამ კაი ოთახი დამხვდა. აბაზანასაც არ აუშავს. რაც აქ აბაზანა, ალბათ ის ოთახი მქონდა იქ. ძირედი შესვენების შემდეგ კიოტოს ღამის ქუჩებში პატარა გასაირნება, არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივი ვიწრო ქუჩებია. მე პირადად ვერ ვიტყოდი რომ რაღაც გადასარევი იყო, მაგრამ რა თქმა უნდა სისუფთავე, თან ამოდროულად ყველგან სასმელის აპარატები, წყალი აქაურით დავაგემოვნე და ვისვენებ, იმიტომ რომ ხვალ მაქვს საინტერესო დღე. მოვედით ლოკაციაზე და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ხალხია. მაგრამ ადგილი ძალიან ლამაზია. უბრალოდ აი ხალხი ყველგან ძალიან ბევრია, ფიზიკურად ვერ მიყოლ ის ადგილას რომ სურათი გადაიყო რა. კი, რა თქმა უნდა შეიძლება ამათი წაშლა, მაგრამ აი ძალიან ბევრი არიან. იქნებ ცოტა შუაში და შორს რო შევიდე არ იყოს ესეთი ამბავი რა. კიოტო, ძველი იმპერიული დედაქალაქი. მეორე მსოფლიო ომის დროს ატომური ბომბების სამიზნე იყო. მაგრამ საბოლოოდ არ დაბომბეს. ამის ერთ-ერთი მიზეზი იყო ამერიკელი მდივნის ჰენრი სტიმსონის აქ გატარებული თაბლობის თვე. და მან მოითხოვა ქალაქის შენარჩუნება. შესაბამისად, კიოტო ჩამოეხსნა ატომური ბომბების სიას. შუა პარკში ჩაიარა მატარებელმა. ესენი უბრალოდ სახლებია, რამე ტურისტული არ გეგონათ. უბრალოდ ამათი სახლებია. აქ მანქანები ყავთ გაჩერებული, შუა პარკში ცხოვრობენ მოკლედ. ახლა ტელესკოპით მოვიდა აქ. აი ესეც ბამბუკის ტყე. უკვე ცოტა სხვანაირადაა. უფრო ლამაზია.
აუ ჯერმარტო აქ ვარ აი აქ და აი სად უნდა წავიდე ძალიან დავეყალე თან ძალიან ჩახუთულება აი ძალიან სიცხეა მარტო მე კი არა ყველა სიცოცხლა რომ რავი ხალხში იწურება ძალიან ჩახუთული ჰაერი უბრალოდ გირს რა წამოსწავლუჭვენ აქ ვინტულა დავერგა შეხატავთ და პროგრამირება გავს რამეს აქ მარტო თუ ნახოთ. მოკლედ, აღმერთზე ამოდიხარ ძალიან დიდი გზა. ნუ დიდი რა, ძალიან ისეთი აღმერთია, რომ იღლები ადამიანთან ცხელა. აი რა ვაკეთებ. შედიხარ და გრილდები. ჩვენ გამოვიარეთ საკმაოდ დიდი გზა. აი თვითონ დავიდეთ ახლა და ეგაც. ესეც კიოტო მაღლიდა. ახლობით თაწმინდის სიმაღლეზე ვართ. ნუ ცოტა დაბლა შეიძლება. რას ჭამს? ხახმა რაღაცები დაუყარა და იმის ჭამს უეჭველი. პირველად ხედავ კადრს, სადაც ადამიანები ნუში რა გალიაში ზიან და მაიმუნები გარედან დადიან. ამ ადგილზე ვერ ვიტყოდი რომ გადასარევია თქო. ალბათ იმიტომ რომ მსგავსი ადგილების ყველგანაც მინახავს. Ну, ყოველ შემთხვევაში ვერ ვიტყვი რომ ძალიან მომეწონა, მაგრამ ამოსვლა ღირს. თუ მატარებლის ბილეთს არასწორად იყიდი, შეგიძლია ბილეთები დააბრუნო და თანხა უკან დაიბრუნო. ლეგენდის თანახმად, ინარის ღმერთი მოსავლისა და ბარაქის მფარველი. მელია ითვლება მის მაცნედ, რადგან შეუძლია ბრინჯის საწყობის დაცვა. ამიტომ ფუშიმი ინარის ტორთან ერთად მელის ქანდაკებებით დგას. ქალაქში ნაგვის ურნები საერთოდ არ არის და აი ცხოვრებაშიც არ გამეკეთებია ის გავაკეთე. აი აქ დავდე ბოთლი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია დავდივარ და ფიზიკურად ვერ გადავაგდე რა. და ანუ გუშინ წინაც ესე იყო მთელი დღევია და სანამ სასტუმროში არ მივიტანე იქამდე რა ვერსად ვერ გადავაგდე და თან სადაც მაგალითად აპარტამენტებში ძირითადად წერენ რომ გასვლის დროს ნაგავი გაიყოლეთ. ანუ საწავიღო. კაი, წავიღო, მაგრამ საწევ გარე გადავყარო. ძალიან იშვიათია ნაგვის ურნები. არა და ნაგვის მანქანები ხშირად დადიან სხვათა შორის. აი აქ ეწერა რომ მოკლედ ჭამის შემდეგ შეგიძლიათ მაღაზიაში დააბრუნოთ და მივიდეთ სალვაროსთან ნაგავი უკან მივიდეთ საქმე ჭამით. ტრანსპორტში ეს ძალიან მომეწონა, როგორც ბარათით შეგიძლიათ გადახდა, ასევე ტალონით და ხურდებითაც კი. ხურდების დახტვა რომ არ მოგიწევთ, აი აქედან ჩაყრით, ის ავტომატურად დაითვლის და ქვევიდან მოგცემთ ჩეკს. ძალიან კომფორტულია. ხო, სხვადასხვა აქედან მივამგზავრებით საჭმელად. ეს ძალიან გემრიელი იყო, მეორე შევკვეთეთ უკვე. ეს ჩემი მეუღლეს ისე რა მოეწონა, ნუ იდეაში არ მოეწონა. ამაზე ვიტყოდი რომ აი თითქოს არ ღირს დიდი არაფერი რა. მართლა. კაი, გთხოვ, ეხლა მაინც მოგოგებია. აქ უნდა აირჩიო, წერან არ ავირჩიო. თუ ავირჩიეთ, არ ვიცი. ვა, მეგონი ვიგებთ. მიდი, არა, ბიჭო, რა საკეთება ათიკი. სერიოზულად? მეგონი ჩვენ უნდა ვატაროთ, თუ არა? რა სიძახი? არა. აი რა. ერთხელ უკვე ვახსენე ამ აპარატის შესახებ, უბრალოდ ვიდეო არ მიჩვენებია თქვენთვის, აი ესე ჩაყრით ხურდებს, ავტომატურად ითვლის, რაც ზედმეტია ქვევით ჩაყრის. ეხლა ჩვენ ვყიდულობთ ოსაკას მიმართულებით ბილეთს. დავსახლდით მოკლედ. ნახოთ ოსაკასი ბისი როგორ გამოიყურება. წითელ ფერებშია. როგორც ყოველთვის მინიატურული და ეს რა არის.
ზაწუდია. მაგრამ რავი მაინც სასტუმროში დროს არ ვატარებთ ხოლმე. ასე რომ უცებ გავიქცევით აქედან. გარეთ ვიქნებით მთელი დღე. ეს ყველაფერი კი ლამაზია, მაგრამ სიცხეს. აი ყველაზე მეტად ვერ ვიტან სიცხეს რა. აი ერთადერთი რაც შეიძლება და რის გამოც შემიძლია ვთქვა, რომ საერთოდ არ გამოვარ სასტუმროდან მეთქი არის სიცხე. და აქ ისეთი სიცხეა, რომ დუბაიში აგვისტოში სიარული მირჩევნია, იაპონიაში აგვისტოში სიარულს რა. არ ვიცი, მე ესეთი სიცხეს ყველგან არ მინახავს. და ეს ამდენი ხალხი მაინც რო დადის. ანუ წარმოგიდგენიათ აქ სიცხე როცა არ არის და აი ტურისტული სეზონი როცა არის, აი საკურას პერიოდში რა ამბავი იქნებოდა და აი წარმოდგენაც არ მინდა. მე ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ ჩემთვის სიცხე აი საშინელებაა მოკლედ. მაგრამ ვიტყოდი რომ კი ლამაზია და ღირს ამოსვლა რა. აქ ხა ისეთი ადგილები იქნება, საიდანაც ფოტოები უკეთესად შეგიძლიათ გადაიღოთ, მაგრამ რა ფოტო, ის ფოტო წავეც სახში აღარ შემიძლია. აბა თუ იცით ეს რა ადგილია? და ვინ არის ეს? აუ რა კაცია. თუ იცით ეს რა ადგილია? აუ რა ცუდი მომენტი იყო, ვიღებთ. მაინც აი სათან გავიცინე. აჩქარად გავუხდა. რა საინტერესო რაღაცები იყიდება. აუ რიგი დგას ამასთან სურათის გადასაღებად. აუ რა საყვარლობა. ანუ მანქანები რა სუფთები დადიან ბიჭო, ანუ ყველა სპალირობა აქვს გაკეთებული. კაია, საგამოს სეირნობა, მაგრამ რა თქმა უნდა ისე აუტანელი სიცხე. და ერთი არ მომწონს ეს, რომ აი შუქნიშნებს ძალიან დიდი ხანი ელოდება ქვეითი, აი არანორმალურად დიდი ხანი უნდა რომ ქვეითის აინთოს. აშკარად ამერიკელები ჩამოვიდნენ და იაპონელები სურათებს უღებენ იმენ ამანქანებს. ხოვა აქ ცოტა იშვიათობა. აუ რა კაცია ტიპი. აუ რა მაგარი კაცია. ჩემი ოცნების ავტომობილია ეს. ძალიან ლამაზი რაღაცეებია, აი ძალიან. კიტკიტი უყვართ ძალიან. მაგრამ სამწუხაროდ აი ეს ლამაზეები ვერ მინახავს, იმიტომ რომ დაახლოებით კვირაზე მეტი უნდა იყო კიდე ფილიპინებზე და იქ ფიზიკურად ვერ შევინახავ, ამათ ვერსად. ძალიან ბევრი ხალხი, მაგრამ ეს ხალხი კარგად გილასმინდეს და ჩვენც იქ მივდივართ. აი ისიც ოსაკას ყველაზე პოპულარული ადგილი. მერტო რა ამბავია. ანუ წარმოგიდგენიათ აქ ტურისტულ სეზონზე რა იქნება? ცოტა უფრო დაღამდება, უფრო ლამაზი იქნება აქაურობა, იმიტომ რომ ყველაფერი გაანათებს. ხაც ანათებს, მაგრამ აი ეს ცნობილი რეკლამა. ეს არის იაპონელი ელტონ ჯონი. Tadam! ესეც Universal Studio. ძალიან ბევრი ხალხია, როგორც ყოველთვის, როგორც ყველგან. აიწყო, ამის მოვამი მაქვს მაგარი, ძალიან, მაგრამ ვერაფერს ვერ გადავიღებ, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ტელეფონს ვერ შევიტან. ძალიან ბევრი შესაძლებელია ამოწმებენ, რაიმე საშიშინებითი ხომე შეგაქვს, იმიტომ რომ ძალიან დიდია აქაურობა და რავი, მაინც რამე ცუდი რო არავინან გაიფიქროს, ან გააკეთოს მაგითო რა. წყალსაც არ შეგატანენ ამენ სხვა ფეშორის, საჭმელზე ხო ზედმეტია საუბარი. ჩვენ დაახლოებით დილის 8 საათზე მოვედით და მაინც რა ამბავია. აგიჟეთია უბრალოდ. მოკლედ, აი ეს ჯერ მიდის ესე და მე ზურგით მოდის. აუ ზურგი ძალიან არ მინდა, მაგის
შეგრძნებები გამოცდილი მაქვს აბუ-დაბიში და აი ზურგით იყო ჯოჯოხეთი. რაკაცია. ჩვენ ვეძებთ ჰარი პოტერს ახლა რომ ჰარი პოტერში გვინდა შევიდეთ. რაკაცები არიან. ხმით ხვდებით რომ აქეთ უნდა წავიდეთ. უეჭველი ვიცი რომ აქეთ არის დასასვლელი. აისი მაგარია. არ არის ძალიან დიდი, მაგრამ ლამაზე. აი აი ყველგან ხალხია ბიჭო, ძალიან ბევრი არიან და ძალიან დიდი ხანი უნდა რიგში დგომა. ანუ ეხლა კიდევ მოძრაობთ. თორემ მე ვიცი რომ აქ ხალხი დგას. დაახლოებით 120 წუთი, აი 180 წუთიც კი იყო რეკორდი, როგორც ვიცი. თუ უფრო მეტი არა. სანამ მოვიდოდით წერდა რომ დაახლოებით 10 წუთი გინდათ და ეხლა უკვე 50 წუთი გახდა. ცოტა ხანში უკვე გახდება საათზე მეტი და რავი. ძალიან დიდი ხანი მოგიწევთ მოკლედოლოდინი. მინდა გითხრათ აქ ვინც აპირებს წამოსვლას, ეგ გაითვალისწინეთ რომ დრო აი აქ რა ვიცი. ძალიან დიდი ხანი გიწევთ ლოდინი. ყველგან სადაც რიგში უნდა ჩადგეთ. მით უმეტეს პოპულარულ ატრაქციონებზე. აი ეს მე არ მომწონს რაღაცა არა მინიონი კაია, რაღაც Nintendo თუ რაღაც არ ვიცი, მოკლედ ეგ არ მომწონს რა, ეგეთი რაღაცები და მან საერთოდ საგიჟეთია, რავი 2-3 საათი ელოდება ხალხი. აი Mario და ესეთ რაღაცები, აი ეს ამასაფარია თავზე, კი დაახურავს. აი მსგავს რაღაცები იქ ვაფშე საშინელება. მოკლედ და დავტოვეთ ჩანთა, მოგწეს გასაღები. ეს უნდა გაითვალისწინოთ. ბავშვს თუ წამოიყვანთ არ ვიცი რამდენი სანტიმეტრია, მაგრამ ეს უნდა იყოს აუცილებლად. ოკეი, გავაგზავნოთ გზა და განახებთ რა იქნება. იმედია სულად გავიდეოს გადაღებას შევიძლია. იაპონურად არის. რა ცუდია იაპონურად ხოა. ჰარი, ჰერმიონა და იმას რა ქვია არ ვიცი. რონი ქვია. ესეთი სიბნელეა რომ ვერ დაინახავთ რა ვერაფერს. თუ დაინახავთ ძალიან კაი. მე ვხედავ. ხო, შემოსვლას რაც შეეხება $80 თუ უფრო მეტი ის დამახსოვს, მაგასაც დავწერ. ახლობით ერთ ადამიანზე ვიძახი რა თქმა უნდა. მოკლედ იმ ატრაქციონზე შესვლა ღირს. ამდენად გადავიღე, არ ვიცი, იმიტომ რომ რთულია, მით უმეტეს სიბნელე იყო. აქცენტი არის გაკეთებული ღამეზე და რაღაც საშინელებების შესვლაზე და ასე ვაიმე, უცებ მე 40 წუთი. ვაი, ძალიან დიდი დროა მე მგონი რა, ანუ ერთი ატრაქციონის ანახავად ძალიან დიდი დროა და მე გირჩევთ აქ თუ მოდიხართ, რომ მთლიანი დღე გათვალოთ, რომ აი ისე არ იყოს, რომ მაგალითად აი დღეს კიდე სხვა რამე მინდა და ასე შემდეგ რა. აი ატრაქციონი სადაც მე ვიყავი იქ 80 წუთი დაწერა ლოდინენ, აქედან შევედი წეღანი. სოლოდებით ლუნს. დიანა რა ქვია ამას? ბატელგია. ო, აი.
ანუ რატო მოსწონს ხალხს ამის კეთება, აი ამის კეთება? მე არ მომწონს. ყველა იქნევს ეს ქალბატონი ამას, არავინ არაფერს არ ხედავს. და ამის გამო ეს ხალხი რიგში დგას. არ ვიცი, ჰარი პოტერის ნებისმიერ იდეალური ადგილია მინდა გითხრა. ხო, აი ესეც გავს ინჯერ. აი მე ფროზენი მაქვს, ჩვენს მეუღლეს, აი ჩვეულებრივი აქვს. ზევიდან ქაფით და ამბობს, რომ ეს ხებ ძალიან გემრიელიაო. რაღაც მუზი ფოსლეშის სკაუსი მაქვს. ანუ რა მაგრა გაკეთებული, თითქოს ჰაერშიო, მაგრამ არც კარად რაღაცაზე ჩამოკიდებული. აი ხედავ, აი ძალიან წვრილი თოკებია ზევით. აი მაგალითად მე ეს უფრო მომწონს. აი ეს. ავედით ზვიანგების მოსანახულებლად გითხრეს რომ შეიძლება დასველდეთო მაგრამ აქ სისველეს ვერ შევდავ ასე რომ აი აქ თომ დაამოხდეს აი ვიღაცა მიმხელა დაცხა ადირა ძალიან ცხელა ყორა აუ არა მოხდე რა გავიწუწები ეხა წადი აქედა რა ო რაღაცა მოდი აუ ეხა გავიწუწები და არ მინდა ძალიან Mais também se mexe a máscara. მსგავსი რაღაცაების იქ შეგიძლიათ შეიძინოთ, სადაც ჰარი პოტერია, სხვათა შორის მეორე რაღაცა სინჯოვა. გითხილს რომ აქ შოუ უნდა დაიწყოს, ანუ რამდენი მართალია არ ვიცი, მაგრამ დავალოდებით ახობით 10 წუთში. ხო, მსგავსი რაღაცაებით შეგიძლიათ ამავე ტერიტორიაზე შეიძინოთ. ეს არის ჰარი პოტერის. არ ვიცი რა შუაში ჰარი პოტერთან, მაგრამ მანგოა გაყინული. არ ვიცი რატო აქ ამას თევზის გემო. იდეაში მანგო ვიყიდე, მაგრამ თევზის გემო აქვს. მართლა თევზის გემო აქვს. Mandayo, what's the matter? Oh! Jordan de shou? Have you been here? どうして？ユボグレスがここに？ Is there a homework assignment on transfiguration? Because surely you haven't. Professor. Students? します。話を聞いてください。じゃないですよ。 აირის გამო მოვედი მე აქ. 70-იანების ამერიკა. სეკვეთას აკეთებ აქედან ან მობაილით. მობაილით იმიტომ არ მინდა რომ რაღაცების ამოკლება მინდა მენიუდან და ისე მობაილით ვერ ვაკეთებდი რა. ინგლისური მენიუ აქვს, ეს ძალიან კაია, მოდი ავიღოთ. ეს ესეცალი, მეორე ესეცალი. Colon. Aí isso.
აუ აქ რა ხდება? ეს არის Nintendo, Mario და მსგავსი რაღაცეები. აუ, ამდენი ხალხია. ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანები არიან და არ ვიცი, მე არ მიზიდავს ეს, მაგრამ აქ საშინელება ხდება. ანუ ეს ახლა რასაც ხედავთ, არის 2% იმის, რაც რიგშია, იქ კიდე შიგნით. ესეც იურიული პარკი, დინოზავრები სადაც არიან და აქ შემოვიდით ფორა ეგრევე ბავშვები ისდნენ და ჰამ ეს ჩამდნენ იმას რა ხორცს და ეგრევე დინოზავრების იმიტაცია მივიღეთ. აქ მინდა ძალიან მიდი გამოდი და ვანახე რა შეგიძლია. მოდის? არა, ძალიან არ შევდებია. მაგრამ მაგარია ძალიან. ავედი. სიძახი. 人を襲うようなことはありません。 მეტრის არ გადაიღო, მაგრამ オウムのように曲がったくちばしを持つこのクシタコサウルスは აბა ვინიც ეს ფილმი და მიწაზე საერთოდ აღარ არის მიწა და დარჩენილია მხოლოდ წყალი და აი ეს ენერგია აქვს თავად გმირს დარჩენილი. ეს კი მათი ბაზა არის, ნუ მათი რა ის სადაც შევა, იქ არის ერთი ბაზა. აუ ძალიან მაგარია, ეს ძალიან მომწონს ახლა. ნუ იმიტომ რომ ვიცი აქ რაც ხდება მოკლედ. ამასობაში ეს უკვე ხედით ჩამოკიდეს სანამ ეს. お前たちお前生きてたのかお前どこにいたんだ აუ რაც დროს დავაპაუზე. მაგარი მომენტი იყო და სამწუხაროდ მიკროფონი გამეთიშა, მაგრამ აქ ძალიან ემოციური იყავი, იმიტომ რომ ყოველ 1 საათში, როდესაც სიცხეა, ზევიდან ხელოვნურ წვიმას ქმნიან და ყველა გახარებულია. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან ცხელოდა. თითქოს თემი წუწუნი მოისმინეს, რომ მთელი დღე ვიძახდი ძალიან ცხელა თქო. აქ თავისუფლად შეგიძლიათ მთელი დღე იაროთ. საჭმელიც არის, ყველაფერია, მაგრამ ასებია ცუდი. ვიძახდი რომ არ შევალმოთ, მაგრამ მაინც შემოვედი აქ, იმიტომ რომ უკვე დრო მქონდა. არ მეგონა ესე თუ მოვასწრებდი ყველაფერს. რა იდეაში ყველაფერს მოვასწრებთ მთელი დღის განმავლობაში, მთავარია არ დაიზაროთ. მაგრამ ზავხულში არ წამოვხვიდეთ კიდევ ერთხელ ვიძახი. ანუ პარკინგი დაამურვა მეტყვის და რამდენი მოპედი რაღა იყო და რა ქვია, კალიასკები დგას. აი ამას სერიოზულად ელოდება ვინმე აი რატო პროსტა ვერ ხვდები აი რატო უნდა ელოდო ამდენი ხანი აი ამ გასართობს არ ვიცი რომელიც დაახლოებით 3 წუთი ან უფრო ნაკლები შეიძლება გაგრძელდეს არა ძალიან ბევრია ეს ჩემი პირველი ვიდეო იყო ვეცადე ყველანაირად მეჩვენებინა თქვენთვის ჩემი თვალით დანახული იაპონია, ახლა დაგემშვიდობებით, ეს ხალხის თქვენ გემშვიდობება და სხვათა შორის შემდეგი მოგზაურობა უკვე ფილიპინებზე იქნება.